ანუ რამდენი ვარ ლიფტში? რეალურად სამი ვარ, მაგრამ მიხეილ ჩიკაც აქ. კოკი. აი ორ წამში მოწესრიგდნენ მეგობრებო, აი ორ წამში ბექსთეიჯი. რა? კარგი. სორეტი მზად ხარ ძიორებში? ძიორები ადგილები აღარ როგორ რა. ორიან ვარს კი გელოდებით ქალაქურში, მაგრამ ვინც ვერ მოასწრო იმას როგორ ველოდებით, კოკიტო? იმას ვერ ველოდებით. სწორები ნახავ კაცო. სწორებ ხო დავჭერ. სწორებს. ყვინდებით სასიამოვნო საღამოს. აბა, ჩვენ გვიყვარს ქუთაისის სტუმრობა, იმიტომ რომ ეს ჩემთვის არის ძალიან ძვირფასი ქალაქი და მიხარია რომ ორში აქ ვარ. კოკი, შენ რას გვიმღერებ? მე? ხო? რა ვიმღერო? ვაიმე! ესა მესა ესა ვეთხოვები წასაწესანა. ნა ნა ნა. ორში ნახავთ. ბექსთეიჯი, აი ეს არის ბექსთეიჯი. მაკა ზამბახიძის ბექსთეიჯი. აქეთ არის კრატის ბექსთეიჯი. პროსტა წამებში მოვას. ანუ იმიტომ რომ კონცერტი და კონცერტი, მეორე კონცერტი, მესამე კონცერტი. აი სამკაულებია. აი მე ჩქარა. ეს რაები აქვს წამოღებული? ძიორი, ანუ მთავარია მეგობრებო. არა, ბიჭო. ძიორი აქვს წამოღებული. იყო და იყო, იყო ზამთარი, მამ გადაიღო, გაქრა საზღვარი, მოხვალ და სულ არა ხوار. დრო აღარ ითლეს, იყო და იყო, იყო ზამთარი, ერთად უნდა ვიყოთ სხვა არ არის ახლა, სხვა არა უნდა თქვა. მე მიყვარხარი.